დავითარება ბათუმში, აჭარაში, ამას გვეტყვის ჩვენი კოლეგა სულხან მესხიძე, TV25-ის საინფორმაციო სამსახურის უფროსი. სულხან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რა ვითარება საარჩევნო უბნებზე, როგორია ამომრჩევლების აქტიურობა, რომ გვითხრათ და რამდენად იცავენ ისინი იმ წესებს, რაც კორონა პანდემიის გამო არის დაწესებული? თავდაპირველად მოგესალმებით, მადლობა EuroNews Georgia-ს ამ შესაძლებლობისთვის. ჩვენ ვიმყოფებით ბათუმში, დილიდან TV25-ის გადამღები ჯგუფები თითქმის ყველა უბანზე აწარმოებენ გადაღებას. შეიძლება ითქვას, რომ ამ დროისთვის ბათუმში საარჩევნო პროცესი მეტწილად ამ შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს, არანაირი განსაკუთრებულ ექსცესებს ადგილი არ ქონია. ერთადერთი, რაც არის აღსანიშნავი, სხვადასხვა უბნებზე მობილიზებული არის მართველი გუნდის კოორდინატორები, რომლებიც ინიშნავენ ამომრჩეველთა მისვლას საარჩევნო უბნებზე. ასევე სოციალურ ქსელში გავრცელდა რამდენიმე ვიდეო, მათ შორის ჩვენც გამოგვიგზავნეს მოქალაქეებმა, სადაც თანხის გადაცემის შემთხვევები ფიქსირდებოდა, თუმცა იდენტიფიცირება ჭირს კონკრეტულად სად, რომელ უბანზე ხდებოდა მსგავსი ფაქტები. ერთადერთი უბანი, სადაც ცხელი წერტილი რჩება, ეს არის მაღალმთიანი აჭარა, სადაც იცის ჩვენმა მაყურებელმა, ასევე ეცოდნება ფაქტობრივად თქვენს მაყურებელსაც, მაღალმთიანი აჭარაში, სოფელ წაბლანაში, ამომრჩევლები პროტესტის ნიშნად არ მივიდნენ საარჩევნო უბანთან, არღებულობენ ხმის მიცემის უფლებით, რადგან ისინი პროტესტის ამ ფორმით აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებას ეწინააღმდეგებიან, კეთკვით იმას, რომ აჭარის მთავრობისგან ეკომიგრანტები იმ ფართების გარემონტებას ითხოვენ, რომლებიც მთავრობამ მათ წინასაარჩევნოდ გადასცა. ძალიან დიდი მადლობა. სულხან მესხიძე, TV25-ის საინფორმაციო სამსახურის უფროსი, საუბრობდა ბათუმიდან.